ქეთევან წამებულის გამზერიდან, როგორც კი გადმოუხვევთ მარჯვნივ, მოხვდებით აი ასეთ ქუჩაზე, რომელიც თავისი იერსახით წააგავს სოფელს და პატარა სოფელია თითქოს, ასეთი შთაბეჭდილება გიჩნდება ადამიანს. და ასეთი ქუჩები და ასეთი სახლები ძალიან ბევრია თბილისში. თითქოს იმყოფები ცენტრალურ ქუჩაზე, უცებ გადაუხვევ და აღმოჩნდები პატარა ყუდრო სოფელში. აი, ეს არის თბილისის ცენტრი არანა. მე სულ გული მწყდება, რომ ეს შენობები ასეთ მდგომარეობაშია და ღმერთმა დაიფაროს ეს ადამიანები, ვინც ასეთ პირობებში ცხოვრობენ. ხეთ როგორი გაბზარულია. და აი მეტეხის გალავანთან გამოვდივართ, თუ არ უცდები არა. ლამაზი ხედია ნამდვილად აქედან. ჩანს მტკვრის სანაპირო. პირდაპირ მტკვრის სანაპიროზე მდებარეობს ეს ქუჩა. თბილისის ცენტრში ვიმეორებ და ხშირად ისეთი ადგილებია ხოლმე დედაქალაქში, რომლის შესახებაც ბევრი არაფერი ვიცით, მაგრამ საინტერესოა. აი პირდაპირ კლდეზე აშენებული სახლი ნახეთ. თუ იქნება ინტერესი ჩემი არქის გამომწერების, ასეთ ქუჩებს და ასეთ უბნებს ვერს გაჩვენებთ თბილისში. არა მარტო ამ უბანშია ეს, არამედ ბევრ ცენტრალურ უბანშია ასეთ საინტერესო ქუჩები. ეი, გამარჯობა შიშარ. ოი ოი ოი.